დღევანდელი ჩვენი საუბარი შეეხება პირით მომუშავე ფოტოაპარატების ობიექტივებს. Ну, აქ რამდენიმე ობიექტივია წარმოდგენილი, მაგრამ ძირითადად ყურადღებას გავამახვილებთ მხოლოდ ერთ ობიექტივზე, ხოლო დანარჩენები სანახაობითი თვალსაზრისით იქნება გამოყენებული. Თქვენ ხედავთ ფოტოობიექტივს პირით მომუშავე კამერისა სახელწოდებით Gelius 81N. Ასევე მოცემული არის წითელი ასოებით MS მითითება. Ну, ობიექტივები მცირედი მოდიფიკაციებით განსხვავდებიან ერთმანეთისაგან და სწორედ ეს ასოები M და S აღნიშნავს ამ მცირედ მოდიფიკაციებს. ეს მოდიფიკაციები იმდენად მცირედი არის, რომ მათზე ყურადღებას არ გავამახვილებ, მაგრამ საინტერესო არის აღნიშნები. Რუსული ასო N და ლათინურად იგი იკითხება როგორც H. Რატო ვამახვილებთ ყურადღებას? Იმიტომ რომ ეს ასო, ლათინური H და რუსული N აღნიშნავს ფოტოობიექტივის სამაგრს, ანუ იმ მექანიზმს და იმ საშუალებას, რითიც უმაგრდება იგი ფოტოკამერას. Ახლა რატო ვთქვით ჩვენ H და რუსული N? Საბჭოთა სისტემაში ეს სამაგრი ფართოდ იყო გამოყენებული და იწოდებოდა ასო N-ით. ხოლო აღებული არის Nikon-ის სისტემის ფირმის სამაგრი ზომით, ფორმით და ზუსტად ისეთივეა, როგორც Nikon-ს გააჩნია, ფირმა Nikon-ს გააჩნია და Nikon-ის წარმოებულ ფოტოკამერებს და ამიტომ უცხოელები ხმარობენ აი ამის სახელწოდებად სიტყვას, ნუ ასოს აღნიშნულ ლათინურ H-ს. Შემდეგი მონაცემი არის ორიანი წილადი 50. ორი ნიშნავს დიაფრაგმის ჩვენებას და რაც უფრო დაბალი არის ჩვენება, ითვლება მით უფრო კარგ ობიექტივად. Ანუ რაც უფრო მეტ სინათლეს ატარებს ობიექტივი, ითვლება სინათლე მგრძნობიარე ობიექტივად. ასე უწოდებენ და ну, სინამდვილეშიც ასე არის. ეხლა მაგალითისთვის გიჩვენებთ, აქ არის დიაფრაგმის ჩვენება ორიანი. ხოლო აი ამ ობიექტივში დიაფრაგმის ჩვენება არის 1.7. ეხლა არ ვიცი რამდენად ხედავთ, მაგრამ აქ არის დიაფრაგმის ჩვენება 1.7 და რო შევადარებთ, მიუხედავად იმისა, რომ სულ 3 ერთეულია განსხვავება, თქვენ ხედავთ თუ რამხელა სხვაობა არის აი ამ ხვრელის დიამეტრში. აი ეს სხვაობა ძალიან მნიშვნელოვანი არის. ეხლა განვიხილოთ საკითხი. ამის შემდეგ განვიხილოთ საკითხი, რას ნიშნავს 50 მმ. 50 მმ ეს არის მანძილი უკანა ლინზასა და ფოკალურ სიბრტყეს შორის. ანუ ადგილი, სადაც უმაგრდება ობიექტივი ფოტოკამერას და მანძილი ფოკალურ სიბრტყემდე. Ну, ჩემი მოსაზრებით, საერთოდ უფრო სწორი იქნება, თუ იქნება წარმოდგენილი არა ეს მანძილი ფოკალურ სიბრტყესა და უკანა ლინზას შორის, არამედ ხედვის კუთხე და მაშინ გვეცოდინება ჩვენ რა ხედვის კუთხე გააჩნია ობიექტივს და არა მანძილი, რომელიც დაშორებული არის ფოკალური სიბრტყიდან. Ну, მიუხედავად ამისა, წარმოებელი თვლის, რომ ასეა საჭირო და ჩვენ განვიხილოთ ეს საკითხი. 50 მმ ითვლება სტანდარტულ ობიექტივად. 50 მმ-ის ქვემოთ 35, 28, 15 და ასე შემდეგ არის უკვე გადიდებული ხედვის კუთხის მქონე ობიექტივები, ხოლო 50 ზემოთ 70, 75, 80, 125 და ასე შემდეგ ითვლება ტელეობიექტივებად. ეხლა როდესაც ჩვენ ვამბობთ სტანდარტული ობიექტივი, აი სტანდარტი აღებული არის შეფარდებიდან. აი შეფარდება წარმოგიდგენთ, ეხლა ეს შეფარდება არის ასეთი. აი სამაგრიდან არის 4 სანტიმეტრი, სამაგრიდან არის 4 სანტიმეტრი და დიაგონალიც გვაქვს 4 სანტიმეტრი. ანუ შეფარდება 4-4-თან წარმოადგენს სტანდარტს. აი ეს 50 მმ-იანი ობიექტივები აი ამ მონაცემის მიხედვით ითვლება სტანდარტულ ობიექტივებად. აი ხედვის კუთხე რო არ არის მითითებული, აი სწორედ ამის გამო ძალიან ბევრს ეშლება
Da, ასეთი წარმოდგენა არის თითქოს ხედვის კუთხე ობიექტივის 50 მმ-იანი ობიექტივის და ადამიანის მხედველობის ხედვის კუთხე ემთხვევა ერთმანეთს და ამიტომ ქვია სტანდარტული ობიექტივი. სინამდვილეში ეს ასე არ არის. Სტანდარტული ობიექტივი ხედავს გამოსახულების გადასაღები გამოსახულების მაპატიეთ გამოსახულებას შეფარდებაში ერთ ნახევართან, ანუ ეს არის 2.4 მიათედი და 3.6 მიათედი შეფარდებაში 1.1 ნახევართან, ხოლო ადამიანის მხედველობა არის შეფარდებაში 1.2 ნახევართან, ანუ დაახლოებით 6 ნახევარი სანტიმეტრი. Ნუ 6 და 3 6 ნახევარი სანტიმეტრი. Აი დაახლოებით აი ამდენს ხედავს ადამიანი, ხოლო ფოტოაპარატი ხედავს მხოლოდ აი ამდენს. Აი ამის გამო კარგად მინდა გაითვიცნობიეროთ, რომ სტანდარტული ობიექტივი არ ნიშნავს ადამიანის მხედველობის ხედვის კუთხესთან შეფარდებას. Ახლა ასეთი საკითხი, რისთვისაც ჩავწერე ეს ვიდეოს საუბარი და რაც მინდა გეჩვენოთ და აგეხსნათ ძირითადი საკითხი, რითი არის საინტერესო ეს ობიექტივები. Ну, ობიექტივი თქვენ იცით, რომ მილი არის, რომელშიც ჩამონტაჟებული არის ლინზები და ლინზათა წყობას მნიშვნელობა აქვს, მაგრამ გარედან ასე გამოიყურება. Არის ორი სალტე, ერთი სალტის საშუალებით ხდება დიაფრაგმის ჩვენებების შერჩევა, მეორე სალტის საშუალებით ხდება ფოკუსირება, ანუ მანძილის გასწორება ობიექტსა და ობიექტივს შორის. Ну, პირველ რიგში აუცილებლად თეორიაში ასე არის, უნდა მოინახოს სასურველი დიაფრაგმა, შემდეგ გასწორდეს მანძილი გადასაღებ ობიექტამდე. თუმცა ბევრს ეშლება და პირიქით აკეთებს, მაგრამ ამას გადამწყვეტი მნიშვნელობა არ გააჩნია, მაგრამ თეორიაში ასეა და ამიტომაც მეც ასე მოგაცვით ამ ინფორმაციას. Აი ახლა უფრო სანახაობითი რომ იყოს, წარმოგიდგენთ აი ასეთ ობიექტივს. Ну, სამივე ძირითადად ერთნაირი არის და დიდად არ განსხვავდებიან ერთმანეთისაგან, აი ასეთი ერთნაირები არიან და დიდად არ განსხვავდებიან ერთმანეთისაგან, მაგრამ აქ უფრო კარგად ჩანს და ამიტომ ასე წარმოგიდგენთ. აი ვასწორებთ დიაფრაგმას, დავაყენეთ დაახლოებით 4 ანზე ჩვენი დიაფრაგმა და ნუ მეტრაჟი ავიღოთ დაახლოებით 4. ანუ ესე იგი ჩვენ შევარჩიეთ დიაფრაგმა 4 და გადასაღები ობიექტამდე გვაქვს 4 მეტრი. აი ახლა აი ეს მესამე დამატებითი შკალა რა არის და რისთვის არსებობს? აი აქ ჩვენ გვაქვს მარჯვნიდან მარცხნივ და მარცხნიდან მარჯვნივ იგივე ჩვენებები დიაფრაგმისა და ეს არის ამისათვის. აი თუ ჩვენ მაგალითად შევარჩიეთ 4 დიაფრაგმის ჩვენება, ჩვენ ხედავთ რომ აქაც გვაქვს 4 და მარჯვენა მხარესაც გვაქვს 4. ანუ 4 მეტრიდან დაახლოებით 3 მეტრამდე, ანუ უფრო სწორია 3 მეტრიდან 4 მეტრამდე და 4 მეტრიდან დაახლოებით აი 6 მეტრამდე, იმიტომ რომ 7-მდე არა ვართ მისული, დაახლოებით 6 მეტრამდე სივრცის სიღრმე იქნება მკაფიო წარმოდგენილი. აი ეს შკალა არის ამისათვის, რომ გვიჩვენოს სივრცის სიღრმის მკაფიო მონაკვეთი, რომელი მონაკვეთი იქნება მკაფიო. აი თუ გადავწევთ ახლა მაგალითად დიაფრაგმის ჩვენებას და დავაყენებთ 8-ანზე, ესე იგი დავხურეთ დიაფრაგმა, ნახეთ გაიზარდა ჩვენი მონაკვეთიც, მკაფიო გამოსახულების მონაკვეთი, ანუ 2 ნახევრიდან გაიზარდა თითქმის 10 მეტრამდე. აი ეს მანძილი ძალიან მნიშვნელოვანი არის გადაღების დროს. Რამე თუ აქ თუ დავხედეთ, ჩვენ კაფიოთ ხედავთ თუ რომელი მონაკვეთი ჩვენი სივრცის სიღრმის გადასაღები, რომელი მონაკვეთი იქნება კაფიოთ და რომელი ბუნდოვანი. Ну, ფოტოგრაფებს შორის გავრცელებული არის ასეთი ტერმინი ბოკე. ბოკე იაპონური სიტყვა არის და ნიშნავს არამკაფიო გამოსახულებას, ну, შეიძლება ვთქვათ ამღრეულ გამოსახულებას. ესე იგი, ამ დიაფრაგმის და მანძილის შერჩევის შედეგად ჩვენ ვიცით სივრცის სიღრმის, რომელი მონაკვეთი გამოვა მკაფიო, ხოლო რომელი მონაკვეთი გამოვა ბუნდოვანი. Ну, ამ შემთხვევაში ჩვენ აღნიშნები გვაქვს მეტრებით, ჩვენ მეტრულ სისტემაში ვცხოვრობთ, ამიტომ მეტრებით არის აღნიშნული, ხოლო მთელ რიგ ფოტოაპარატებში აღნიშნული არის ფუტები და განსაკუთრებით რიცხვით ფოტოაპარატებში. Ну, პირადად მე ძალიან უკმაყოფილო ვარ, რამე თუ აი ეს მესამე დამატებითი შკალა არ არის მოცემული და მთელი რიგი საკითხებისა ფუტებში არის ან დუიმებში არის აღნიშნული. მიუხედავად ამისა, იქაც ძალიან ადვილი არის მუშაობა, რამე თუ იქ ნახევარზე მეტი ავტომატურად
კეთდება ყველაფერი. Აი, ეხლა იმის შემდეგ, როდესაც თქვენ იცით რა დანიშნულების არის ეს შკალა, თუ დააპირებთ ფირით მომუშავე ფოტოაპარატით გადაიღოთ რამდენიმე სურათი, უკვე გეცოდინებათ რისთვის არის ეს შკალა. Ну, თეორიაში ეს სწორი არ არის, მაგრამ პრაქტიკაში შეიძლება ასეც გაივარჯიშოთ. Შეიძლება საჭრეთში არც მოახდინოთ ფოკუსირება, აი ამ შკალის საშუალებით დააყენოთ დიაფრაგმა და მეტრაჟი და სწორედ აი ამ მონაკვეთში, თუ რა თქმა უნდა ობიექტივი გამართული არის, მიიღოთ კაფიო გამოსახულება სივრცის გარკვეული სიღრმისა. Აი ეს იყო ძირითადი საკითხი, რომელზედაც მე მინდოდა გამამახვილებინა ყურადღება და ბოლოს მინდა კიდევ ერთი საკითხი. Დაუბრუნდე ბაიონეტს, რამე თუ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის. Აი ამ ობიექტივზე წარმოდგენილი არის ბაიონეტი ფირმისათვის Canon-ი, ამ ობიექტივზე წარმოდგენილი არის ბაიონეტი ფირმისათვის Nikon-ი და ამ ობიექტივზე წარმოდგენილი არის ხრახნი M41BG1 საბჭოთა ფოტოაპარატები ზენიტისათვის. აი ეს ყველა ობიექტივი დღეს შეიძლება გამოვიყენოთ რიცხვით ფოტოაპარატებში, ძალიან კარგ შედეგებს იძლევა, თუ დავამატებთ გადასაყვან მექანიზმებს. არსებობს სპეციალური გადასაყვანი მექანიზმები, რომლითაც შეიძლება დავაყენოთ ფირით მომუშავე ფირებზე, ფოტოაპარატებზე და ძალიან კარგი სურათები გადავიღოთ. Ай, ეს არის ის, რისი თქმაც მინდოდა ამ ობიექტივის შესახებ.